მე არ მახსოვს ზუსტად წელი, მაგრამ გივი ორჯონიკიძის გარდაცვალების შემდეგ მოსკოვის კონსერვატორიის დიდ დარბაზში ჯანს უხკახიძე ასრულებდა ჩემ ერთ-ერთ სიმფონიას და შემოვიდა ჩემთან იური ბაშმეტი, რომელსაც მანამდე არ ვიცნობდი. გარეგნულად, რა თქმა უნდა, ვიცანი. და მაშინ თხოვა, რომ რამე დამეწერა მისთვის. Ну, მე როგორც არი მიღებული, უარი არ მითქვია და მაგრამ ისეთი არავითარი აზრი არ გამჩენია კონკრეტული. Да, როდესაც გადავწყვით მიმეძღვნა ნაწარმოები გივი ორჯონიკიძის ხსოვნისადმი, აი მაშინ გამახსენდა ბაშმეტის თხოვნა, ჩემი დაპირება და ну, მაშინ დაიწყე მუშაობა. ნაწარმოებს ქვია ქარით დატირებული, ეს არის გალაქტიონის სიტყვები და ლიტურგია. მე არ ამგონია საჭირო იყოს ახლა ჩემი საუბარი იმაზე, თუ როგორი მასშტაბის მოაზროვნე გახლდათ გივი ორჯონიკიძე. Холот имас ვიტყვი, რომ ის იყო უახლოესი მეგობარი ჩემი და ჩვენი წრის, გულისხმობ ჯანსუღს, ბიძინას, სულხან ნასიძეს, ნოდარ გაბუნიას. ყოველივე ჩვენთაგანმა გივის წასვლით ძალიან ბევრი რამ დაკარგა. მე ერთადერთი ისი თქმაც მინდა, დღესაც ვზრუნავ იმაზე, რომ მისი ნაშრომები ვაგნერზე, რიხარდ შტრაუსზე, პროკოფიევზე იყოს გადათარგმნილი ან გერმანულ, ან ინგლისურ ენაზე, იმისათვის, რომ დაინტერესებული პირები მიხვდნენ როგორი მუსიკის ცოდნა, ფილოსოფოსი ცხოვრობდა საქართველოში. Ну, სამწუხაროდ ჯერჯერობით ამას ვერ მივახციე. ეხლა რაც შეეხება ამ ნაწარმოებს, ну, ყველა ნაწარმოებს, განსაკუთრებით თუ ეს არის დიდი ფორმის ნაწარმოები, ყველა ნაწარმოებს ახასიათებს რაღაცა თავისი ისტორია და აი სწორედ ამ ნაწარმოებს რაღაც განსაკუთრებული ბედი ხვდა წილად. ეხლა მოგახსენებთ, რას გულისხმობ. პირველად ეს ნაწარმოები შესრულდა დასავლეთ ბერლინის ფესტივალზე. იმ დროს აღმოსავლეთი და დასავლეთი ბერლინი გაყოფილები იყვნენ. კარგად მახსოვს, ჩავედით აღმოსავლეთ ბერლინში და მე გადაგვიყვანეს ავტობუსით დასავლეთ ბერლინში. და კარგად მახსოვს, რომ ელისოვის სალაზე მონაწილეობდა ამ ფესტივალის ფარგლებში. პირველი შემსრულებლები იყვნენ, რა თქმა უნდა, იური ბაშმეტი და ვალერი გერგიევი. ეს ხდებოდა ბერლინის ფილარმონიის დარბაზში. და ну, საკმაოდ დიდი წარმატება ხვდა ამ ნაწარმოებს, მაგრამ საინტერესო ის არის, რომ
როგორც წესია, მეორე და მესამე დღეს გაჩნდა პრესა. Да, როგორც ხშირად, ასევე машин აღმოჩნდა, რომ ну, რაღაც კრიტიკოსს და რაღაც გარკვეულ ნაწილს ძალიან მოეწონათ ჩემი ნაწარმოები და გარკვეულ ნაწილს პირიქით ძალიან არ მოეწონათ. ეს ჩვეულებრივი და ნორმალური ამბავია და მე თუ დამიჯერებთ, მინდა გითხრათ, რომ ბევრად უფრო მაინტერესებს ის წერილები, სადაც უარყოფითად არის შეფასებული ჩემი მუსიკა. საკმაოდ ცნობილი კრიტიკოსი ასე ამთავრებდა თავის წერილს, რომელიც უარყოფითად იყო რომელსაც უარყოფითი დამოკიდებულება ჰქონდა ამ ჩემი ნაწარმოების მიმართ. ეს მუსიკა ისეთივე მკვდარია, როგორც ადამიანი, რომელსაც ავტორმა ეს ნაწარმოები მიუძღვნა. ახლა სიმართლე გითხრათ, ეს მომეჩვენა ცოტა გადაჭარბებულად, იმიტომ რომ როდესაც ეხებიან წასულს ამ ქვეყნიდან, იქ რაღაც ეთიკური ნორმების დაცვა არის საჭირო, მაგრამ ეტყობა იმდენად სხვა მიმართულებების აპოლოგეტი იყო ის კრიტიკოსი, რომ გადაწყვიტა, რაც შეიძლება მეტი ტკივილი მომაყენოს მე. რა ვიცი, მე თუ არ ავწდები, ეს იყო მე მგონი 86 ან 87 წელს. დღეს არის 2009 წლის მიწურული და ახლა მოგიყვებით, რამდენად მკვდარი აღმოჩნდა ეს ნაწარმოები. ჯერ ერთი ის შევიდა ყველა გამოჩენილი ალძე შემსრულებლის რეპერტუარში. არსებობს სამი დისკი გამოსული ევროპაში, სადაც ამ ლიტურგიას ასრულებს ძალიან ცნობილი ალტისტი, ქალბატონი, სომხური წარმოშობის ამერიკელი კიმ კაშკაშიანი. მეორე დისკი გამოვიდა, სადაც ასრულებს ამ ნაწარმოებს იური ბაშმეტი და გამოვიდა კიდევ ერთი დისკი, სადაც ამ ნაწარმოებს უკრავს შესანიშნავი ბელგიელი ქალბატონი, მაგრამ ჩელოზე. და მე მომმართეს თხოვნით, რომ გამეკეთებინა ადაპტაცია ჩელოსთვის, მაგრამ თითქმის არაფრის გაკეთება არ დამჭირდა, გარდა ერთი ორი ადგილისა, სადაც ოქტავი დაბლა დავწი ალტის პარტია. დანარჩენი ყველაფერი დაუკრა იმ ქალბატონმა ისე, როგორც პარტიტურა შეეწერა და მე მიმაჩნია, რომ არაჩვეულებრივად დაუკრა და ძალიან კარგი ჩანაწერია. მაგრამ ეგ არ არის მთავარი, ის რომ ის არსებობს, აი უკვე რაღაც გარკვეული დისკოგრაფია არსებობს ამ ნაწარმოებთან დაკავშირებით და ის რომ მისრულება. მთავარი ის არის, რომ რამოდენიმე წლის წინ სიდნეიში დაიდგა ბალეტი ამ ნაწარმოებზე და მე გამომიგზავნეს ჩანაწერი ამ ბალეტის ვიდეო. მე დიდი სპეციალისტი მაინც არა ვარ ამ შესანიშნავ ჟანრში, მაგრამ მომეჩვენა, რომ ძალიან ემოციური და ლამაზი წარმოდგენა. შემდეგი პრემიერა ბალეტს გულისხმობ, მოხდა ესენში. ეს არის ქალაქი გერმანიაში, ოპერის თეატრში, ცოცხალი შესრულებით. მათ აიჩიეს ჩელოს ვერსია და შესანიშნავი შემსრულებელი ცოცხლად უკრავდა. ეს ჩანაწერიც ამაქვს და აეხლა რამოდენიმე დღის მერე, 18 დეკემბერს,
იქნება მესამე პრემიერა ჩრდილოეთ გერმანიაში აი ამ ლიტურგიაზე. ასე რომ იმ კრიტიკოსის წინასწარ მეტყველება არ გამართლდა და მე ხანდახან რომ ვიხსენებ ამ ისტორიას, ხანდახან მინდა ხოლმე რომ ძალიან ისეთი ზრდილობიანი წერილი გაუგზავნო და ჩამოვთვალო ყველაფერი ის, რაც მოხდა ამ ნაწარმოების გარეშე, მაგრამ აი როგორც კი მომინდება ხოლმე ამის გაკეთება, მაშინვე ხვდები რომ ამის გაკეთება საჭირო არ არის და ეს არ გამიგეთებია და ალბათ ამას არ ძგავაკეთებ. და კიდევ ის არის შემთთვის ნუ ალბათ სასიამოვნო რომ ყველგან სადაც ეს ნაწარმოები სრულდება და სადაც იდგმება ბალეტები ყველგან მითითებულია აი ეს მიძღვნა ჩემი საყვარელი გივი ჯონი კიზისადმი ეს რა თქმა უნდა ძალიან מחარებს აი ეს შემიძლია ვთქვა ამ ნაწარმოებზე და რა თქმა უნდა ძალიან გამეხარდა რომ უკვე მეორე ქართველმა შემსრულებელმა თბილისში შეასრულა ეს ნაწარმოები. პირველი გახლდათ იაპონიაში მცხოვრები და იაპონიაში მე არ ვიცი რომელი ქალაქის სიმფონიურ ორკესტრში უკრავს, მაგრამ საკმაოდ კარგი შემსრულებელი იყო გვარად გაგუა და მან დაუკრა თბილისში ეს ნაწარმოები ჯანსუხ კახიძის სახელობის მუსიკალურ ცენტრში. და აი ახლა გავიდა რამოდენიმე წელიწადი და დაუკრა გიორგი საგარელმა, რომელიც მიმაჩნია, რომ მე მიმაჩნია საერთოდ, რომ ეს გიორგი საგარელი ჩვენი ინსტრუმენტალისტების აი იმ რიცხვს, რომელიც საბედნიეროდ ბოლო დროს მატულობს, არაფრით არ ჩამოუვარდება და ჯერ კიდევ სტუდენტია და შესანიშნავი ბგერაც აქვს და შესანიშნავად გრძნობს ფორმას, დრამატურგიას და იცით რა არსებობს ისეთი მხარეების შესრულების, რომლებსაც ვერავითარი პედაგოგი, როგორი პედაგოგიც არ უნდა იყოს, ვერ გადასცემს მოწაფეს. ეს არის რაღაც ბუნებრივი ნიჭი, ეს არის თვისება, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს თანდაყოლილი. და აი სწორედ გიორგი ცაგარელი ამ თვისების მატარებელია და მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და უღრმესი მადლობა გადაუხადო მას, ასევე ამ მუსიკალური ცენტრის ორკესტრს და ნიკა მემანიშვილს, რომელმაც აი ამ ბოლო დროს უკვე რამოდენიმე ნაწარმოები შეასრულა ჩემი, მათ შორის სტიქსი, საფორტეპიანო ნაწარმოები, რომელიც თვითონ დაუკრა, ამჯერად ლიტურგია, რომ არაფერი ვთქვათ იმ კინოთეატრალურ მუსიკაზე, რომელსაც მან შემიძლია თავისუფლად თქვა, მოუვარა და თავი მოუყარა. ამიტომ მასაც მინდა დიდი მადლობა უთხრა.
კონცერტის გადაგვიდი დიეთ გაჩთა შარშან როდესაც ხალბატონ ნატო მოისრაფიშვილის ციგნი წავიკითხე და ესე იგი 2009 წლის 9 ივნის ბატონგივი ორჯონიკიძე სრულდებოდა 80 წელი. ჯერ თავდაპირველად გადავწყვიტეთ 9 ივნის ჩაგვეტარებინა ეს კონცერტი, მაგრამ იმის გამო რომ მე ვსწავლობ საზღვარგე კალკლაიფციკში რაღაც სხვადასხვა პრობლემის გამო არ მომხერხდა ჩემი ჩამოსვლა და ამ კონცერტმა გადმოიცა ახლა დეკემბერში. ჩემთვის უდიდესი პატივია ბატონგიას ნაწარმოების შესრულება, ასე თქვა ცოცხალი ლეგენდის ნაწარმოების შესრულება და მით უმეტეს როცა დარბაზში გვესწრებოდა რეპეტიციებზე და იქვე რაღაც ახალ თითქოს ახლიდან ქნიდით რაღაც მის ნაწარმოებში და რაც შეეხება ასევე დიდი მადლობა მინდა გადავხადო ორკესტრამ, რომელიც შესანიშნავად შეასრულა ეს ნაწარმოები და ჩემთვის კიდე ისეთი სხვანაირი დატვირთვაც აქვს ამ ნაწარმოებს, რადგან როცა უცხოეთში ვარ თავისთავად ბუნებრივია რომ მენატრება საქართველო და ესეთი მრავალი ქართული მელოდია და თუ ქალაქური თუ ხალხური ჟღერს ამ ნაწარმოებში ჰანგები სხვადასხვა ჰარმონიები და ყოველთვის როდესაც უცხოეთში ვიმყოფებდი ამ ნაწარმოებს უსმენ რაღაც ერთგვარი რაღაც სევდა და ესეთ ნაღველი მაქვს ხომ ამ ნაწარმოებს ჩემში და შესრულების მხრივ ძალიან რთულია ემოციურად. მარა ნუ ალბათ იქ უცხოეთში ყოფნა უფრო დამეხმარა ამ ნაწარმოების შესრულებაში, უფრო მეტად მეგზნო, იმიტომ რომ როცა არ ხარ საქართველოში, მაშინ უფრო მეტად გრძნობ სიყვარულს ყველაფერი ქართულისადმი, ასევე ქართული მუსიკისადმი.